მოგესალმებით. მე გახლავართ მარიამ შენგელია. Რა არის თავისუფლება და რატომ მიეჩნია ყველა ადამიანს თავისუფლება მსოფლიოში ყველაზე მნიშვნელოვან ღირებულებად? თავისუფლებას უფრო მეტად გრძნობენ, ვიდრე გარმარტავენ. თავისუფლების აღსაქმელად მთელი ცხოვრებაა საჭირო. როგორც ნელსონ მანდელა ამბობდა, მან ყველაზე დიდ თავისუფლებას მიაღწია ციხეში. სწორედ ამიტომ, მხოლოდ ბურკილების გარეშე ყოფნას არ ნიშნავს თავისუფლება. თავისუფლება ასევე ნიშნავს გაკეთო ყველაფერი, რაც გინდა, მაგრამ გაკეთო ყველაფერი საკუთარი სულისამებრ, ეს უკვე საკუთარი სურვილების დამონებას ნიშნავს. ზოგი ადამიანი ფიქრობს, რომ თავისუფლება არის მიზანი, მაგრამ არა. თავისუფლება არის საშუალება, რომელიც გვაძლევს გაცნობიერების საშუალებას იმისა, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ცხოვრება. შევქნათ და გავაკეთოთ ჩვენი წარმატებული მამამალი. სწორედ ამიტომ ჩვენ უნდა დაემსგავსოთ საში მონავადე თეთ არწივს, რომელიც არც ასე არავის აჩაგურნებს თავს და არც თვითონ ჩაგრავს ვინმეს. გმადლობთ ყურადღებისთვის.